ქუთაისში ყოფნისას სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინეთ ძალიან საყვარელი და ლამაზი კაფე. სახელიდან გამომდინარე ვიფიქრეთ, რომ იქნებოდა ძალიან თანამედროვე, მყუდრო, რაღაც ნათელი ინტერიერით, ან ცოტა ისეთ მკვეთრ ფერებში და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, მე ჩემს წარმოსახვაში რაც წარმოვიდგინე, რადიკალურად სხვა რამ დამხვდა. რეალობა იყო ის, რომ დამხვდა ულამაზესი კედლები, ძველებური სტილი, ოთახიდან ოთახში გადასვლის დროს გვხვდებოდა ულამაზესი გადასაფარებლები, ულამაზესი ძველებური პატარა ჭიქები, ჩაიდნები. ერთი სიტყვით, ეს სიძველე, ვინტაჟური გარემო ისეთ სიმშვიდეს შევმატებდა ადამიანს, რომ იქიდან წასვლა ნამდვილად არ მოგინდებოდათ. რაც მთავარია, სამზარეულოც გემრიელი იყო. მართალია, თენგოს ჭამა არ ვაცადე მანამ სანამ არ გადავიღე ვიდეო, იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო ამ ადგილიდან ისე წავსულიყავით, რომ არ გადამეღო ვიდეო ან და ფოტოები. იდეალური ადგილია ძველებურ სტილში ვიდეოების გადასაღებად, ფოტოების გადასაღებად, რაღაცა ისეთი პრინტერესტული და ინსტაგრამული რომ იყოს. ერთი სიტყვით, ამ ადგილს გავუწევ უდიდეს რეკომენდაციას და აუცილებლად დავბრუნდები კვლავ ფინჯან ჩაის დასალევად. ეს კი არის კაფე ფოე ფოე, რომელიც მდებარეობს ქუთაისში.